მოგესალმებით, მეგობრებო. დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი. დღევანდელი თემა ჩვენი იქნება კალკულაცია. ჩვეულებრივად კალკულაცია. მოდი ვთქვათ თვლა. ხო, კალკულაცია არის დათვლა და იყოს დათვლა. დღევანდელი ჩვენი თემა. რა უნდა გავითვალისწინოთ, საბაზისო თემები იქნება რა, ვინც ძალიან კარგად იცით, შეგიძლიათ არ უყუროთ და უბრალოდ კომენტარებში კითხვები დამისვათ, რამე ისეთი კრიტიკულები. ეხლა მთავარი რა არის აქ რა? უნდა ვიცოდეთ პრინციპები, როგორ დავთვალოთ სწორად, რა არის ბრუტო, ნეტო, სად რა უნდა გავითვალისწინოთ და ამ თემებს შევეხები დღეს. მაქსიმალურად მოკლედ, რომ არ გამოვიდეს ძალიან დიდი ვიდეო. ესე იგი, პირველი უნდა ვთქვათ, რომ რა არის ბრუტო და ნეტო. ბრუტო არის ჭუჭყიანი წონა, ნეტო არის სუფთა წონა, ხო? ბრუტო ესე იგი, მაგალითად, კარტოფილის შემთხვევაში კანიანი კარტოფილი არის ბრუტო, ნეტო არის უკვე გავწკვნილი, გასუფთავებული, მომზადებული, ხო? უკვე გასუფთავებული მოკლედ. მომზადებულსაც შეეხება თუ მაგალითად რა არის ნახევარფაბრიკატი, ხო? ნახევარფაბრიკატი არის ყველა ის მარტო ის არ არის, რა ქვია, რაღაცა გაყინული პროდუქცია. ყველა ის პროდუქტი, ყველა ის ინგრედიენტი, რაც ნახევრად დამუშავებულია იმისთვის, რომ შემდეგ კერძი დაასრულო რა, კერძი მოამზადო, ხო? მაგალითად, გავწკვნილი კარტოფილი და დაჭრილი ესე ხო ვერ შეინახავ, ნუ გასაგებია წყალში უნდა ჩადო, ან უნდა მოწალო, ხო? მოწალვა რა არის? ადუღებულ წყალში ან მოხარშო, ხო? რაღაც პროცენტ რესტორნებში ესე აკეთებ. წინასწარ ხარშავენ და მერე წვავენ თქვა თან რაღაც. ეგ არის ნახევარფაბრიკატი. შეიძლება იყოს დაჭრილი ხახვიც, ნახევარფაბრიკატი. ხო და ბრუტო და ნეტო რა თქვინდა ახლა? იმისთვის გვინდა რომ ჩვენ კალკულაცია შევადგინოთ და შემდეგ ტექნოლოგიური ბარათი მოვამზადოთ და სწორად წავიყვანოთ პროცესები. ფასის გამოსათვლელად, ხო, მე თუ მინდა რომ თვითღირებულება დავსვა, მინდა ბრუტო წონა. მაგალითად, ერთი კერძი, ავიღოთ ნებისმიერი კერძი, მოდი მაგალითიც ვთქვათ, იყოს რამე ქართული კერძი, კარტოფილს შევეხედა იყოს ოჯახური, ხორის ოჯახური, ხო? იღებ ჯერ ერთი საკალკულაციო ბარათს რომ გააკეთებ, თუ ვინმეს არ გაქვთ შეგიძლიათ მომწეროთ და გამოგიგზავნით საკალკულაციო ბარათს. იწყებ რითი? სახელწოდება, რა კერძია, ხო? ხორის ოჯახური. მაგალითად. და იწყებ დომინანტი პროდუქტი რაც არის რა? ღორის ხორცი. ხო, უნდა მიუთითო რა ნაწილი არის. მაგალითად არის ჩალაღაჯი, სუკი, შეიკა, კისერი, ხო? ან ნებისმიერი სხვა. აუცილებელია რომ იყოს დაკონკრეტებული, რომ მიუთითო რა ნაწილი არის. რატო? იმიტომ რომ როდესაც პროგრამაში შეგყავს, ჩვენ ხო აღრიცხვას ვაწარმოებთ ელექტრონულ სარესტორნო სისტემაში, სხვადასხვა მაგალითად მაიკროსი, აიკო, ფინა, ქართული რაღაცები არის უფრა და ასე შემდეგ, ხო? მან დრო იყოს სწორად შეყვანილი ნედლეულის მიხედვით და დაითვალოს შესაბამისად, იმიტომ რომ იქ ნედლეული რო შედის როგორც მაგალითად ღორის კისერი, ღორის სუკი, ღორის რბილი და სხვადასხვა პრაისია, ხო? სხვადასხვა ფასია. შესაბამისად, უნდა იყოს მითითებული კონკრეტული. მაგალითად, აკეთებ ღორის სუკით, ოკეი, ღორის სუკი. და უნდა იყოს მითითებული ბრუტო წონა, რაც არის მნიშვნელოვანი ფასის გამოსაცვლელად და საკალკულაციო ბარათში ასევე უნდა ეწეროს ნეტო წონა. ბრუტოც და ნეტოც. მაგალითად, ავიღოთ, ხო, 400 გრამი, ნუ, შეიძლება ბევრია, მაგრამ 400 გრამი ღორის სუკი ვთქვათ რა. ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით რამდენს იკლებს, დაახლოებით, როდესაც სუკის აპკს მოაცლი, ხო, დაახლოებით 15% დაიკლებს მაქსიმუმ, ხო? თუ კარგი სუკია, ნაკლებსაც კი, თუ თხელი აპკი აქვს. და შესაბამისად უნდა გამოითვალო 400 გრამის 15% რამდენია და ეს არის ამ პროდუქტის კოსტი. და წერ უკვე 400 გრამი აქეთ და ნუ რამდენიც არის რა კალკულატორით.
მაგალითად 355 გრამი გამოვიდა თუ რაც. ბრუტო ნეტო იწერია უკვე სიაში. და ესე მიყვები ყველა პროდუქციას. ოღონდ რა უნდა გაითვალისწინო შეხედე. მეორე პროდუქტს წერთ. კარტოფილს. კარტოფილის შემთხვევაში ყველაზე ცუდი კარტოფილი, ეგეც ხო სეზონურად არის რა. თუ ახალი კარტოფილია baby potato რაც არის. მას დანაკარგი თითქმის არ აქვს 5%-მდე აქვს, ხო? რაც უფრო ძველია კარტოფილი. მაგალითად, ყველაზე ძველი კარტოფილი და ყველაზე ცუდი რაც შეიძლება იყოს 40%-მდე იკლებს. შეიძლება მაქსიმუმ 40% დაიკლეს, რომ გათლი. მაგას ვამბობ რა, რომ გათლი იკლებს, რომ შეწო კიდე იკლებს. შესაბამისად, ეს უნდა გავითვალისწინოთ. და სხვა პროდუქტებს ჩამოწერ, ხო? მაგალითად, ხახვი იგივე ბრუტო, ნეტო. ოღონდ შენ წერ ჯერჯერობით შენ თავში რაც გაქვს. იმიტომ რომ შენ რო მენიუს აკეთებ, მაგალითად, ხო? ჯერ დგება ირიბი კალკულაცია. ეხლა მე რაზეც ვსაუბრობ, ეს არის ირიბი კალკულაცია. ბრუტო და ნეტო გასაგებია, ეხლა აკეთებ ირიბ კალკულაციას. ეს აუცილებელია. რატო? იმიტომ რომ შენ დაახლოებით წარმოდგენა გქონდეს რა პროდუქცია იყენებ, რამდენს იყენებ, ოღონდ დაახლოებით შენი გამოცდილებით, ChatGPT-ს კითხე რაც გინდა ქენი. მაგრამ უკვე მე უშუალოდ, როდესაც მოამზადებ, იღებს ასწორს და კონკრეტულად წონი. რომ ავიღე ამდენი გრამი სუკი და ამდენი იყო დანაკარგი და ამდენი დარჩა. და ეს უკვე არის პირდაპირ კალკულაცია. რასაც უკვე აწვდი cost controllers და შეყავ სისტემაში, ხო? სხვა პროდუქტები და გაერთიანება თუ ხდება, ამას წინათ მკითხეს. აი, გაერთიანება პროდუქტების რა, ძირითადად არ ხდება, მაგრამ აი თუ არის, თქვათ, აი ძალიან მიახლოებული ფასი, მაგალითად არის ობიექტები, სადაც სანელებლებს აერთიანებენ რა. ხმელი კინძი უცხოსულენ რაღაცას არ უკეთებს, თქვათ, შეიძლება უკეთებ რაღაც კერტს, შეიძლება გააერთიანო. მაგრამ რეკომენდირებული მაინც არ არის. მაინც ჯობია ცალ-ცალკე იყოს, რომ უცხოსუნელი ხმელი კინძი და ასე შემდეგ. რაც შეეხება დამატებით პროდუქტს, მაგალითად შენ ოჯახურს თუ აყოლებ ტყემალს, ხო? ტყემალს ის ტყემალის უნდა ჩაწერო მან, ოღონდ შენ თუ ამზადებ ტყემალს, ეხლა ნახე როგორ აკეთებ. შენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხო ერთი პორცია ოჯახურზე ვსაუბრობთ. არის კერძები, რაც საერთო კეთდება და მე რამდენი გამოვიდა, ის უნდა დაითვალო რა. ტყემალს მაგალითად სასოუსეში თუ ასხავ და გამოდის 50 მილილიტრი, ხო, მნიშვნელოვანი არის რომ იყოს litrებში ჩაწერილი კალკულაცია და კილოგრამებში. მაგალითად 0.4 kg საკოლის სუკი და არა 400 გრამი. იმიტომ რომ პროგრამაში მე ზუსტად ჩაჯდეს. ყველაფერი ითვლება კილოგრამებში და litrებში. ტყემალი მაგალითად 0.05, ხო, 50 მილილიტრი წავიდა, მაგრამ შენ თუ ტყემალს ამზადებ, ცალკე ფანჯარაში გაქვს უკვე ნახევარ ფაბრიკატები და იქ კონკრეტულ ღორის ოჯახურში ტყემალს რო ჩაწერ, ტყემალი ნახევარ ფაბრიკატი, ნფ უნდა მიაწერო. იმიტომ რომ სისტემაში უკვე ნახევარ ფაბრიკატები ცალკე არის. ეხლა სისტემაში ნახევარ ფაბრიკატები რა ხდება? ტყემალს როგორ ამზადე? ვიყიდე ტყემალი, ვიყიდე ომბალო, რაღაც ავწონე ეს ყველაფერი, რაღაც 50 კილო ტყემალი ვიყიდე. ეს ინგრედიენტები დავამატე, სანელებლები, მარილი, კინზი, ყველაფერი დავამატე და ამ 50 კილო ტყემალით გამომივიდა მაგალითად 100 ლიტრი ტყემალი, ხო? პირობითად ვიზახი. უკვე ეს 100 ლიტრი დათვლილი არის, იმიტომ რომ ეს ინგრედიენტები გაქვს 100 ლიტრი ვიცით და უკვე ამ ნახევარ ფაბრიკატს უკვე გაიყოფა 50 მილilitrზე და შესაბამისი პრაისი ჯდება აქეთკენ რა. მიხვდი ხო? ამ მაგალითით იგივე კეთდება ნებისმიერ სხვა კერძზე. სტეიკი აიღე, სალათი აიღე. თუ რამე დამატ სალათის შემთხვევაში ხო, თუ არის მაგალითად დრესინგს აკეთებ, ხო? სოუს აკეთებ, დრესინგს აკეთებ. ამ დრესინგის ნახევარ ფაბრიკატი ცალკე უნდა გაკეთდეს. ძალიან ბევრს ეშლება ხოლმე და შიგნით ერთში ტენის ყველაფერს და არ არის სწორი, მე სწორად არ ჯდება. მაგიტო არის ხოლმე რომ არ ისა რა ქვია. თვის ბოლოს ყველაფერი სწორად არ არის ხშირ შემთხვევაში. ასე რომ ნახევარ ფაბრიკატები არის მნიშვნელოვანი
რაც შეგიძლია რომ გააკეთო ნახევარ ფაბრიკადად ყველაფერი ჩასვი. გარდა ამისა, იმ ტყემალს პირობითად ხო შეიძლება სხვაგანაც იყენებ, ცალკე სოუსად უშვებ, თუ ცალკე სოუსათაც უშვებ და პოზიცია გაქვს სოუსი, მაგრამ იქ სხვა სასოუსე გაქვს, მაგალითად და უფრო დიდს უშვებ, ხო? ამ შემთხვევაში მიაწერო ტყემალი გადის ვთქვათ 100 მილილიტრი, მაგრამ ის მაინც დაითვლება, იმიტომ რომ ნახევარ ფაბრიკატები გაქვს რა. ეს არის რაც ეს დეტალები რაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინო, კიდე ბევრი წვრილმანი არსებობს, რაზე შევაჩეროთ კიდე ყურადღება. ხო, ერთი კერძიც ავიღოთ თუ გინდა, მაგალითად ხო, უფრო საერთო კერძი, რაც აი მზადდება, ხო, მაგალითად უნგრული გულიაში ვთქვათ, ან რაღაც ესეთი კერძი, ან ლობიო, აი იყოს ლობიო. ლობიოს შემთხვევაში როგორ აკეთებ, ხო? აქ ესე ვერ დათვლი, ეს ხო პორციული არ არის. აქ შენ აკეთებ მთლიან მასას, ხო? ავიღე რამდენი ლობიო, ხო, ბრუტო წონა, გავარჩიე, ქვები ამოვაცალე, დამჩა რამდენი და დავასხი წყალი, თუ დავტოვე და გაფუდა და მოვხარშე და რო მოვაბზადე რამდენი გამოვიდა. ხახვი, ყველაფერი ნიორი ჩამოიწერება და მაგალითად 1 კილო ლობიოთი გამოვიდა ვთქვათ კილო ნახევარი პირობითად, ხო? შენ უკვე წერ რომ ამ 1 კილო ლობიოთი 200 გრამი ხახვით, ნიორით, ასე შემდეგ კონდარით და სანელებლებით გამომივიდა კილო ნახევარი მზა პროდუქცია. და შენ ახლა უნდა აიღო კონკრეტული ჭურჭელი, რაშიც უშვებ ამ ლობიოს. უშვებ მაგალითად ქოთანში ან თასში ან რაღაცაში. იმ თასში ზუსტად რამდენი გრამის ჩავა, იმას დააფიქსირებ, რომ მზა წონა გამომივიდა კილო ნახევარი და კონკრეტულ პორციაში გადის უკვე მაგალითად 300 გრამი. ეგ არის და ეგა. და თუ საიდათ უყოლებ რამე წნილს, იმ წნილს უკვე მან ჩაამატებ, რომ ცალკე, ვთქვათ, მწნილი ემატება, ან თუ ამატებ ჭადს, მაგალითად, ჭადსაც იგივენაირად. ხო, არაფერია, მაგრამ მაინც ნახევარ ფაბრიკატი უნდა გაკეთდეს, რომ იღებ სიმინდის ფქვილს, წყალს და მარილს და რავი თუ ამატებ რამეს შიგნით. მაიონეს ან რაღაცას ამატებენ, ხო? და გამოვიდა რამდენი პორცია. ან მთავარი თემა ეგ არის, რომ გაკეთდეს ნახევარ ფაბრიკატები, რომ შევაჯამო ახლა ბრუტო წონები მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ თვითღირებულება გამოითვალო ერთი კერძის, ნეტო წონები მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ შენ ზუსტად იცოდე რამდენი გრჩება სუფთა პროდუქტი, ხო? და შემდეგ უკვე თუ გააკეთებ ტექნოლოგიურ ბარათს, კონკრეტული ეს ნეტო წონები შენ პირდაპირ შეგიძლია ეს ფაილი ხო გაქვს? გამზადებული ხო ბრუტო წონა, ნეტო წონა. პირდაპირ შეგიძლია ეს ფაილივე გადააინტეგრირო ტექნოლოგიურ ბარათად რა. მაგალითად, აიღო ეს შენი ლობიოა თუ ოჯახურია თუ სტეიკია თუ რაც არის, წაშალო ბრუტო წონები მარტივად, გადმოიტანო სხვა ფაილში, დატოვო ნეტო წონები, უკვე მომზადების მერე რამდენი დარჩა, ეს ჩაამატო, მომზადების ტექნოლოგია ჩაამატო გრადუსები, რამდენი გრადუსი რა მოამზადე და მთელი ტექნოლოგიური პროცესები აღწერო, ხო? ანუ შენ უკვე მთავარი შრომა ეგ არის რა, ერთხელ გააკეთებ აი ამ ირიბ კალკულაციას, ირიბი კალკულაცია ხო გაქვს? მერე უკვე უშუალოდ პროცესში აკეთებ პირდაპირ კალკულაციას და შემდეგ უკვე აკეთებ ტექნოლოგიურ ასე იგი ბარათს. და აი ამ ტექნოლოგიურ ბარათში შეგიძლია უკვე დაიცვა ხასპი, იმითი რომ შენ პროცესებს აღწერ სწორად, ტემპერატურებს აღწერ სწორად, მაგალითად ღორის ხორცი რო არის, შენ იქ უნდა თქვა რომ მე ვამზადებ და მინიმუმ 70 გრადუსი გამოდის შიდა ტემპერატურა, როდესაც უკვე მომზადდება, იქ უკვე ჩაწერ და აფიქსირებ და უკვე ჰასპიც დაცული აქვს ამ ნაწილში, ხო? ჰასპი მარტო ის არ არის, რომ რაღაცა ჯვარედინი გადაკვეთა არ მოხდეს, კერძებსაც ძალიან ეხება, ასე რომ ეს გაითვალისწინეთ, არხი დაალაიკეთ, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და დამიწერეთ რა ვიდეოს ისურვებდით კიდე. ეგ არის და ეგ. აბა, წავედი ეხლა და subscribe-ეთ მოკლედ.
ხო, გააზიარეთ კიდე ვიდეო.